Maya bitadze shemogvertdeba ekhla pirdapir etershi da chuns kitkhobs upasqobs mogesalmet khabatan Maya gmadlobda datsemashi monatsileobistvis bolo periodia tvals vadevnet konkretuli tsnobili adamianebis bullings da damonatebas. Ну, ჯერ ესე ვთქვა, საზოგადოების ერთი ნაწილის მხრიდან დაჟინებულ მოთხოვნას, რომ გამოაქვეყნონ გარკვეულ პროცესებთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია, შემდეგ მიმდინარეობს ამ გამოხატული პოზიციის განხილვა, თუ წერია იქ ისე, როგორც მაგალითად კონკრეტულად ამ ნაწილ საზოგადოების ნაწილს სურს, რომ ეს პოზიცია იყოს, თუ არ წერია ისე, მაშინ მიმდინარეობს ბულინგი. აი, რა ახსნა გაქვთ ამ არსებული მდგომარეობის? მოგესალმებით, თია, მიესალმებით ჩვენ მაყურებელს და პირველ რიგში მინდა ამდეგი აღგომა მიულოცო ჩვენ ერს და მშვიდობა უსურვო და ვუსურვო ის, რომ მომდენო აღგომას ასეთ დაპირისპირებაში ერი არ შეხვედროდეს, დაპირისპირება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის ხელოვნურად შექმნილი და რეალურად არის ეგრეთ წოდებული შედეგი იმ რამოდენიმე წლიანი კამპანიისა, რასაც ადამიანებზე ზეგავლენა ქვია, ადამიანების ცნობიერებზე ზემოქმედება ქვია, რომ თითქოს ქართული ოცნება რუს ქვეყანას რუსეთისკენ მიაქანებს, სინამდვილეში ქართული ოცნება, რომლის დროსაც ასე ვთქვათ გადაიდგა არსებითი ნაბიჯები და შედეგობრივი ნაბიჯები ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით და დაწყებული 2014 წლიდან დამთავრებული დღემდე ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ერთი რომ კანონმდებლობა იქნას ჰარმონიზებული და მეორე მოგვეპოვებინა ეს დადებითი შედეგები, რამაც ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია და კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭა. მეორე, რასაც ვიტყოდი და ვუსურვებდი ჩვენ ერს, არის ის, რომ მოვიპოვოთ სიმშვიდე და გვიყვარდეს ერთმანეთი და ეს არ არის რიტორიკული სიტყვები. ჩვენ იმერის წარმომადგენლები ვართ, რომელსაც ძალიან კარგად გვახსოვს 90-იანი წლები. მე მაშინ, ასე ვთქვათ, ბავშვი ვიყავი, მაგრამ ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, თუ როგორ მძიმე შედეგებამდე მიიყვანა დაპირისპირებამ ქვეყანა და რეალურად რა შეიძლება ითქვას, რომ აი ჩემი თანატოლი ვითომ პოლიტიკოსები, რომლებსაც ძალიან კარგად ესმით და იციან, რამ შეიძლება გამოიწვიოს მათმა აი ამ შეძახილებმა და ვიტყოდი უსინდისო შეძახილება, რა შეიძლება გამოიწვიოს და როგორი ზეგავლენა შეიძლება მოიტანოს ადამიანებზე, მაინც კვლავ აგრძელებენ მავნებლურად მხოლოდ ერთი მიზნით. ჩვენ ეხლა გვავიწყდება, მესმის რომ ემოციებია, მესმის რომ ზეგავლენა, გადამდებია მე ემოციები პოზიტიური დადებითი, ჩვენ ყოველას გარშემო ყავს ადამიანი და ყოველას გვესმის, დღეში რამოდენიმე ადამიანი მეკითხება, რომ რამე ხო არ ხდება, ან ნაცები ხო არ ბრუნდებიან, ან რუსეთსკენ ხო არ მივდივართ. ანუ აი ეს არის გავლენა სწორედ იმ მოწოდებებისა, რომელსაც ჩვენი რადიკალები იყენებენ, რომლებიც მხოლოდ ერთი მიზნით აკეთებენ ამას, რომ როგორმე შეცვალონ ხელისუფლება და დაბრუნდნენ რევანშისტული, ასე ვთქვათ, უკვე პრაქტიკული ღონისძიებების, რომელსაც ახლა ჰიბრიდულად ახორციელებენ, მათ შორის ადამიანებში ზიზღის, ბულინგის, სიძულვილის, უძდელობის, გაღვივების თვალსაზრისით, რაც მე ღმასწავს, რომ ძალიან მალე დასრულდება და ძალიან მალე დასრულდება ამ ადამიანების მავნებლობის საბოლოო კრახით, იმიტომ რომ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც დაგვალეს რეალურად, მაგრამ საბოლოოდ გარკვეულწილად მიაღწიეს მათ შედეგს, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ხედავთ, ასე ვთქვათ, შეცდომაში შეყვანილ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც გული აქვს ნატკენი, მაგრამ მე ღმათ მწამს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დამთავრდება, იმიტომ რომ შეუძლებელია ვსაუბროდეთ ჩვენ დემოკრატიაზე, შეუძლებელია ჩვენ ვსაუბროდეთ იმაზე, რომ ჩვენ ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფოები ვართ, ან გუსურს, ასე ვთქვათ, ევროკავშირის წევრობა და ვიყოთ დაკავებული მუდმივად, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფით და რომ არაფერი არ ვთქვათ, ასე ვთქვათ, საჯარო პირების კი ბატონო, ქაპტომაია, გასაჯაროებაზე, რაც მეორე მნიშვნელობა, მეორე ხარისხოვანია. გუშინ, როდესაც პრემიერმა გამოაქვეყნა შარლ მიშელთან საუბრის ძირითადი საკითხები, იქ იყო საუბარი, რომ კონკრეტულად ამ კანონპროექტზე მუშაობა და მისი მიღება ევრორეკომენდაციების ერთ-ერთ მთავარ პრინციპს მოაგვარებს, ეს არის პოლარიზაციის შემცირება. მაგრამ რასაც ჩვენ ვხედავთ ახლა, პოლარიზაცია არის საკმაოდ, ესე ვთქვათ, გამძაფრებული. შეგიძლიათ გვითხრათ, როგორ რაში ხედავთ მაშინ ამ კანონპროექტის მიღების შემთხვევაში პოლარიზაციის შემცირების გასაღებს ან გზას? პირველ რიგში მე ხაზი მინდა გაუსვარო ღმათ მწამს, რომ ის, რაც პრემიერ-მინისტრის მხრიდან რამოდენიმე დღის წინ ითქვა, რომ ჩვენ მზათვართ, ასე ვთქვათ, დეტალური განხილვისთვის კანონპროექტთან მიმართებით, ეს ამ საკითხს პრაქტიკულად ჩვენ ვნახეთ, რომ გამოეხმაურა როგორც შარლ მიშელი, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები და ღმათ მწამს, რომ ეს განხილვა, დიალოგი და უკვე ის, ასე ვთქვათ, გზავნილები, რაც ისმის მათი მხრიდან, მე არ ვიტყვი, რომ ეს გზავნილები, ასე ვთქვათ, ადვილად მისაღებია, ან ადვილად ახსაქმელია,
მაგრამ მე მგონია რომ ჩვენ აი ამ 33 წლიანი დამოუკიდებლობის შემდგომ იმ სამი ომის და ასე ვთქვათ ძალიან ბევრი რყევების შემდგომ დღეს ჩვენ რაღაც ამბიცია უნდა გაგვიჩნდეს იმისთვის რომ ჩვენ ამ საერთაშორისო სამართლებრივი ურთიერთობების სრულფასოვანი წევრი ვიყოთ და ჩვენ პარტნიორებთან გქონდეს ასე ვთქვათ თავისუფლად ინფორმაციის გაცვლის საშუალება მაგალითისთვის რო თქვა საგარეო საქმეთა სამინისტროს გუშინდელი განცხადება რო ავიღოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გუშინდელი განცხადება და პრემიერის განცხადება მაგალითად რომელმაც სადაც ხაზგასმული იქნა იმის თაობაზე რომ საქართველოში დავშვით აქცია არ იყო დარბეული ან რაღაც გარკვეულ წილად ორმაგის ნარატივის გამოყენება ხდება ჩვენი ქვეყნის მიმართ ეს იყო აკმული თითქოს რაღაც დანაშაულა ჩვენი მხრიდან თუმცა ეს არის ნორმა ეს არის ნორმალური ეს არის სუვერენიტეტი ეს არის თავისუფლება უბრალოდ ჩვენ ახლა გადავდივართ ჩვენ ძალიან ბევრი გავაკეთეთ იმისთვის რომ ამ ქვეყანაში სტაბილურობა შენარჩუნებულიყო და კარგად უნდა გვესმოდეს რომ ახლა გადავდივართ ჩვენი სტადიაში ნელ-ნელა და შეიძლება ჩქარადაც კი რასაც ასე თქვა სუვერენიტეტის გამყარება ქვია და სუვერენიტეტი გარდა იმისა რომ საზღვრების უღოვებას ნიშნავს რაც დარღვეულია ჩვენ შემთხვევაში სუვერენიტეტი ასევე ნიშნავს იმას რომ სახელმწიფო ასე ვთქვათ, ახორციელებს სრულ ძალაუფლებას, როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკის მიმართულებით და ეს ასევე უნდა იქნეს აღქმული ჩვენი პარტნიორების მხრიდან და მე ღმათ მწამს, რომ ეს ასეც იქნება საბოლოო ჯამში იმ დიალოგის შედეგად, რომელიც იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე კონსტრუქციულ რეჟიმში წარიმართება, იმიტომ რომ ანუ თქვენ დიალოგის პერსპექტივას პოზიტიურად უყურებთ და ფიქრობთ, რომ არსებული ვითარების განმუხტვისთვის ერთ-ერთი კარგი შესაძლებლობაა. აუცილებლად. აუცილებლად და მე ღმათ წამს ერთი რამის, რომ როდესაც საქართველო მოიპოვებს რეალურ სუვერენიტეტს თავის შიდა და საგარეო პოლიტიკაზე, მაშინ მორჩება აი ეს დაპირისპირებების სხვადასხვა ფორმატი, მათ შორის ის ფორმატი, რაც ასე ძალიან აწუხებდა ევროკავშირის პოლიტიკური დაპირისპირების კუთხით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დეზინფორმაცია, პროპაგანდა, მაგალითად რუსეთუმეობის მაგალითი, რაც მე ვთქვი, არის იმის გამოწვევი მიზეზი, რომ ადამიანებს სამწუხაროდ ხანდახან ავიწყდება, ვინ მოიტანა სტაბილურობა, ვინ გააკეთა ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც ძალიან რთული პროცესი იყო და ესე მალე მისი ჩამოთმევა წარმოუდგენელია და შეუძლებელია და ასევე კანდიდატის სტატუსი და დღეს სხვათაშორის ინტერვიუში მოვისმინე ობრაენმა, ჯიმ ობრაენმა თქვა, რომ აღნიშნა, რომ მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის მიღწევა, რასაც საქართველოს მთავრობამ მიაღწია კანდიდატის სტატუსის მიღების თვალსაზრისით. ეს იყო ძალიან დიდი შრომა. და მეწმუნეთ, რომ ქართულ ოცნებაში არ მოიპოვება არც ერთი ადამიანი, რომელიც აი ძალიან დიდ შრომას, რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში ვეწეოდით, ერთი ხელის მოსმით გადაუსვამს. იმიტომ რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი არის, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, კიდე ბევრი სხვა სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ სტრატეგიულად ურთიერთობთ, მათ შორის სავაჭრო კუთხით აღმოსავლეთს გულისხმობ. თუმცა ეს ურთიერთობები უნდა იყოს დამყარებული ბუნებრივია პარტნიორულ სუვერენულ საქმეებზე და მე ღმათ მწამს რომ ეს ასე იქნება. დიდი მადლობა მაია ბიტაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს.